Შრომის საერთაშორისო ორგანიზაცია ILO-ს ინფორმაციით, საქართველოში უმუშევრობის მაჩვენებელი 2003 წელს 14.32 მეასედს აღწევდა, რაც ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში სომხეთის შემდეგ ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. კვლევის მიხედვით, საქართველოში კრიზისის გამო ხელფასების შემცირების ტენდენცია დაფიქსირდა. Აჭარის დასაქმების სააგენტოს მონაცემებით, სააგენტოში 2013 წელს 4689 მოქალაქე დარეგისტრირდა, რომელთაგან 2228 დასაქმდა. Სააგენტოში ამბობენ, რომ დღემდე 97 ადგილი ვაკანტურია. Შედარებით ანალიზ თუ გავაკეთებთ, ცოტა ცვლილებები გვაქვს, რა თქმა უნდა, თუმცა ეს ალბათ გამოიწვია მაინც პოლიტიკურმა ცვლილებებმა, დროებით ინვესტორების შეჩერებამ. სამწუხაროდ, ოდესღაც მიღებული განათლება და შემდგომ აი ჩავარდნა 10-წლიანი, 15-წლიანი არ ნიშნავს იმას, რომ იმ სფეროში არის ეს ადამიანი პროფესიონალი. უმუშევრობის ერთ-ერთ მიზეზად კერძო დასაქმების სააგენტოს წარმომადგენლები დასაქმების მსურველებში უცხო ენების არცოდნას და პროფესიული უნარჩვევების ნაკლებობას ასახელებენ. სააგენტოს მონაცემებით, 3 წლის განმავლობაში სააგენტოს 5000-მდე პირმა მიმართა, რომელთაგან მხოლოდ 2013 წელს 2000 მსურველი დარეგისტრირდა. დასაქმებულთა რიცხვი უმეტესად მომსახურების სფეროზე მოდის, სადაც ხელფასი 200-დან 800 ლარის ფარგლებში მერყეობს. ადგილობრივები სახელმწიფო პოლიტიკის შეცვლის აუცილებლობაზე საუბრობენ. საერთოდ ეს ტენდენცია ძალიან გაიზარდა. ჩვენ მუშაობთ ამ სფეროში 3 წელიწადია, თითქმის 5000-მდე მთხოვნელი იყო ჩვენთან მოსული. ჩვენთან მოდის ისეთი კადრები, ვინც არ არის ბოლომდე გარკვეული ალბათ თავის ცოდნაში, ასე რომ ვთქვათ. Მთავარი პრობლემა ეს არის უცხოენები. უცხოენები, რუსული არ იციან, ინგლისური არ იციან, თურქული ზოგადად. ძირითადად ასაქმებენ ძიძების პრობლემები, შემოიფარგლება ძირითადად, იმიტომ რომ სახელმწიფო სამსახურებს ვერ ასაქმებს ეს ორგანიზაცია, ძალიან მწირია ვაკანსიები, თუმცა არიან ძღოლები და რაღაცები უფრო კაფე ბარებს და რესტორნებს და ასეთი მათ ემსახურებიან. აჭარის განათლების ფონდში ამბობენ, რომ პროგრამები, რომლებსაც ისინი ახორციელებენ, საბაზისო ცოდნის მისაღება და დასაქმებისთვის საკმარისია. სამომავლოდ აჭარის განათლების ფონდი ახალი პროგრამების შემუშავებას გეგმავს, რომელიც კონკრეტული სამიზნე აუდიტორიისთვის იქნება შემუშავებული. მიმდინარე პროექტი, რომელიც გულისხმობს უფასო უცხო ენების შესწავლას, მათ შორის ინგლისური, გერმანული, ფრანგული, თურქული და რუსული და პლუს კომპიუტერი, ფიქრობ, რომ ადამიანს მისცემს სათანადო ცოდნას იმისათვის, რომ სამსახურისთვის თქვა მინიმალური კომპეტენცია ენაში შეიძინოს, მოახდინოს როგორც ზეპირი, ასევე წერილობითი კომუნიკაცია, გაცოლოს ინფორმაცია, მიიღოს და გასცეს ინფორმაცია. შრომის ბაზრის სრულყოფილი კვლევა საქართველოში 2008 წლის შემდეგ არ ჩატარებულა. აღნიშნულ მონაცემებში თვითდასაქმებულთა და ერთჯერად დასაქმებულთა მონაცემები შეტანილი არ არის. მონაცემთა ბაზის სრულყოფის მიზნით აჭარის დასაქმების სააგენტო წელს პოლონეთის მხარდაჭერით კვლევის ჩატარებას აპირებს, რისთვისაც ადგილობრივი ბიუჯეტიდან 28000 ლარია გამოყოფილი.